მსოფლიოში ყველაზე ღრმა ტბა ბაიკალი მაგნიტივით იზიდავს. ზაფხულში საზღვაო ხედებით, ზამთარში კი განთქმული ცისფერი ყინულით. Მაგრამ კიდევ ერთი სასწაულიც არის, ხელქმნილი, რომელიც უსათუოდ ყურადღებას იმსახურებს. Რუსეთში ერთ-ერთი ყველაზე უჩვეულო და წარმტაცი ბაიკალის წრიული რკინიგზა, რომელიც ბაიკალის სანაპიროს გასწვრივ გაიყვანეს და ტრანსციმბირული მაგისტრალის მნიშვნელოვანი ნაწილი იყო. Დღეს კი ტურისტულ გასართობად გადაიქცა, რომლის გარეშეც სხვათა შორის მრავალ ადგილობრივს გაუჭირდებოდა, ვინაიდან ბაიკალის სანაპიროს მოშორებულ დასახლებამდე სხვა გზა დღემდე არ არის. Მსოფლიოს ერთ-ერთი არა, მაგრამ ნამდვილად საოცრება. ბაიკალის წრიული რკინიგზა უბრალოდ რკინიგზის ხაზი არ არის, თუნდაც დედამიწის ულამაზესი ტბის გასწვრივ იყოს გაყვანილი. ეს არის საინჟინრო და არქიტექტურული ნაგებობების კომპლექსი, რომელიც უკვე 100 წელზე მეტი ხანია წარმატებით მუშაობს და სარგებელი დღესაც მოაქვს. გზას მე-19 და მე-20 საუკუნეების მიჯნაზე აშენებდნენ. იმპერატორი ნიკოლაი მეორე ამისათვის არც ფულსა და არც ძალისხმევას არ ზოგავდა. უძველეს კლდეებში ათეულობით გვირაბებს თხრიდნენ, ხოლო დაბლობებსა და ხეობებზე ასეულობით ხიდებსა და ვიადუკებს აღმართავდნენ. ძალზედ მასშტაბური და ძვირადღირებული სამუშაო საჭირო იყო ტრანსციმბირული მაგისტრალის დასავლეთ და აღმოსავლეთ ნაწილის შესაერთებლად, რომელსაც ბაიკალი ჰყოფდა. Ათეულობით მილიონი რუბლის ფასად, იმ დროის საზომით წარმოუდგენელი თანხის, ეს მონაკვეთი ტბის სამხრეთ დაბოლოების შემოვლით მაინც ააშენეს, რითაც მაგისტრალი შეაერთეს. ამის გამო ბაიკალის რკინიგზას რუსეთის ფოლადის სარტყელის ოქროს აბზინდა შეარქვეს. მშენებლობის დასრულების დროს გასული საუკუნის დასაწყისში მისი სიგრძე 260 კილომეტრს შეადგენდა. Მაგრამ 50-იან წლებში ირკუტსკის ჰესის მშენებლობის შემდეგ და ტბაში წყლის დონის მატების შემდეგ რკინიგზის მნიშვნელოვანი ნაწილი დაიტბორა და მოქმედებიდან გამოიყვანეს. ხოლო დარჩენილი მონაკვეთი ჩიხური გახდა და მისი საერთო სიგრძე ამჟამად თავდაპირველის მესამედს შეადგენს, 90 კილომეტრზე ნაკლებს. Რაიონული ცენტრი სლუდიანკა ბაიკალის მთავარი ტურისტული და სარკინიგზო კვანძია. ასეულობით სატვირთო და სამგზავრო ვაგონებს შორის პატარა მატარებელს ვეძებთ. თბო მავალს ერთადერთი ვაგონით, რომელსაც ხალხში ალერსიანად მატანია შეარქვეს. იმის გამო, რომ უდიდესი ტბის სამხრეთ-დასავლეთ სანაპიროს გასწვრივ იქით-აქეთ დაეხეტება. მატანიას მგზავრები, ტურისტები და ადგილობრივები დღეში ორჯერ გადაყავს. დილას სადგურ კულტუკიდან სადგურ პორტ ბაიკალამდე, საღამოს კი უკან. ადგილობრივებისთვის ეს მატარებელი საკუთარ დასახლებაში მოხვედრის ერთადერთი შესაძლებლობაა. მატანიაზე დაგვიანება არ შეიძლება. ზაფხულში, როდესაც ბევრი ტურისტია, უფრო ხშირად დადის, მაგრამ ახლა ზამთრის დადგომასთან ერთად შემდგომი მგზავრობა მხოლოდ მომდევნო დღეს იქნება. დედაშვილებთან ერთად და მამაკაცი მძიმე ჩანთებით კარგი ადგილების დაკავებას ჩქარობენ, საიდანაც ბაიკალზე მშვენიერი ხედი იშლება. ძირითადად, რა თქმა უნდა, პროდუქტებზე მიდიან. სხვა ყოფითი საქმეებისთვისაც, იმიტომ რომ სლუდიანკა რაიონული ცენტრია. დასაწყისიდან ბოლომდე მარშრუტს მატანია 5 საათში ფარავს. აუჩქარებლად მიდის საათში 20 კილომეტრამდე, უსაფრთხოების წესების მოთხოვნით, ვინაიდან ბაიკალის კლდოვან სანაპიროზე ქვათაცვენა ხდება ხოლმე. მსოფლიოში ცნობილი ყველა რკინიგზიდან ყველაზე ძვირადღირებული. ძალიან ბევრი სახსრები დაიხარჯა, ზუსტად რომ გვირაბების გასაყვანად, საყრდენი კედლების დასამზადებლად, ნაგებობების, ხიდების აღსამართად, ყველაფერი ეს კლდოვან ნიადაგში, ბაიკალის სანაპიროს მიბჯენით. იური ადგილობრივია, წვერით გეოლოგს გავს, თუმცა 20 წელი რკინიგზაზე მუშაობდა. მართალი არა ამ ხაზზე, არამედ დიდ სატრანსპორტო გზებზე, თუმცა მშობლიურ რკინიგზაზეც ბევრი რამ იცის.
წარმოშობით აქედან ვარ, როგორც იტყვიან აბორიგენი, მეც და ჩემი შვილების აქ დაიბადნენ და ახლა ჩემი შვილიშვილებიც. მუდმივად აქ ცხოვრობთ, ძალიან მოგწონს ბუნებაც ადგილიც. ბიოლოგიური ფაკულტეტის დასრულების შემდეგ იური დღემდე ადგილობრივი ბუნებით გატაცებულია. მიმდებარე მთები და ტაიგა შემოიარა, თუმცა თავად ბაიკალი ჯერ კიდევ არ შემოულია. ამბობს, რომ ზედმეტად ბევრი რამ არის, რაც გვერდისავლის საშუალებას არ გაძლევს. ბაიკალი საერთოდ გამოკვლეული არ არის. ბაიკალში მცხოვრები ცხოველები და მცენარეულობის 2/3 ენდემურია, ანუ მხოლოდ ბაიკალშია და მსოფლიოში მეტი არ სათქხდება. ბაიკალის სანაპიროზეც ძალიან საინტერესო ცხოვრებაა. ამასთან ანთროპოგენული საქმიანობის გამო, ანუ ადამიანის, ბუნების ნაწილი ქრება თანდათანობით. ჩვენ კი მის აღდგენას ვცდილობთ. სარკმლის მიღმა უდიდესი ბაიკალის სარკესავით ბზინავს. ჩვენ კი წრიული რკინიგზის გვირაბებითა და ხიდებით ვტკბებით. ნამდვილად წარმოუდგენელი გზაა. განსაკუთრებით თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ყველაფერი 100 წლის წინ აშენდა და თითქმის სრულად ხელით. ზოგი სპეციალისტი მიიჩნევს, რომ რკინიგზის ყოველ 100 მეტრზე ერთი საინჟინრო ნაგებობა მოდის. ირგვლივ სხვა ღირსშესანიშნაობებიც არის, არანაკლებ ცნობილი. უახლოვდებით ძალიან ცნობილ გახმაურებულ ბაიკალის წყლის საწარმოს, რომლის მშენებლობასაც ჩინელები აპირებდნენ. ეს არის დიდი აურზაური მოყვა. მშენებლობა გაყინულია. სასამართლოს გადაწყვეტილებით ყველაფერი უნდა დაშალონ და ნიადაგი პირვანდელი სახით აღადგინონ. ახლა სეზონებს შორის მატანიას ვაგონი ხშირად ცარიელია, ძირითადად ადგილობრივები სარგებლობენ. კარგია, რომ მგზავრობის ღირებულება ამის საშუალებას იძლევა. 120 რუბლი. ერთი ბოლოდან მეორემდე მგზავრობა 100 რუბლზე ოდნავ მეტი ღირს, თუმცა რკინიგზის გასწვრივ დასახლებებში სხვაგვარად ხშირად ვერ მიაღწევ. ხოლო მატანიას წყალობით ბაიკალის სანაპიროს ამონაკვეთზე ცხოვრება ერთი დღითაც არ ჩერდება. ადგილობრივები დადიან. ჩვენთან არის საბავშვო ბანაკი ანგასოლკა. გასულ წელს საუკეთესო სამოგზაურო ბანაკი იყო. რუსეთში პირველი ადგილი დავიკავეთ. ჩვენი თანამგზავრი ლუდმილა ნამდვილი გეოლოგია. დიდი ხანი პროფესიით მუშაობდა, თუმცა ცხოვრების საქმეთ საბავშვო სამთო ბანაკს მიიჩნევს, რომელიც ანგასოლკაში მდებარეობს, ბაიკალის წრიული რკინიგზის ერთ-ერთ სადგურზე. ოცნება მქონდა ბავშვებისთვის რამე იაფი თავშესაფარის აშენების. როდესაც 1997 წელს ჩამოვედი, ვნახე, რომ ალპინისტების ყაზარმებს უკვე შლიან შეშისათვის. მაშინ ვიქირავე და ნელა-ნელა აღდგენა დავიწყე. დასახლება ანგასოლკა გასული საუკუნის შუა წლებში ხრეშის საწარმოს მახლობლად გაჩნდა. ხრეში ახალი სარკინიგზო ხაზის მშენებლობისთვის იყო საჭირო, ირკუტსკიდან სლუდიანკამდე. პატარა სახლები, რომლებშიც ოდესღაც მუშები ცხოვრობდნენ, გაპარტახებისგან მთამსვლელებმა გადაარჩინეს, რომლებმაც გასათავებელი შემოგთავაზეს ბანაკში, რაც მისრება იყო, ვინაიდან სხვა არჩევანი ირგვლივ უბრალოდ არ არის. ჩვენმა თანამგზავრმა იურიმაც მთამსვლელების სტუმართ მოყვარეობით ისარგებლა. ისიც ანგასოლკაში ჩამოვიდა ბაიკალის რკინიგზის ღირსშესანიშნაობის შესახებ ამბის გასაგრძელებლად. ეს არის 149 კილომეტრი. სადგური ანგასოლკა. აქ ცხოვრობდნენ რკინიგზის ამონაკვეთის უზრუნველყოფის მუშები. აქვე მახლობლად მდებარეობს ბაიკალის წრიული რკინიგზის ბოლო 29 გვირაბი.
Роდესაც მატანიას დასამშვიდობელი საყვერი მოსახვევში მიწყნარდა, გავიგონეთ თუ როგორ ჭრიჭინებს ფეხქვეშ ძველი რკინიგზის ხის საფარი. Байкалის წრიული რკინიგზა ჩვენი დროის საზომითაც უსწრაფესად ააშენეს. Რამდენიმე წელიწადში 40 გვირაბი გათხარეს, 9 კილომეტრი საერთო სიგრძის და 9000 ხიდები და ვიადუკები ააგეს. Ყველაზე მძიმე სამუშაოს გადასახლებულები და პატიმრები ასრულებდნენ ხელით, თუმცა საინჟინრო ნაგებობებით სპეციალისტები საქმიანობდნენ, მათ შორის სხვა ქვეყნებიდან მოწვეული. Калатозები ძირითადად იტალიელები იყვნენ. Ვინაიდან იმ დროს ქვის საუკეთესო მშენებლებად და არქიტექტორებად ითვლებოდნენ. Თუ რუსეთის ცენტრალური ნაწილი ერთ ვერზე 37000 ჯდებოდა, მიახლოებით შეიძლება რიცხვებში უცდებოდე. Забайкалის 127000, ხოლო ბაიკალის წრიული რკინიგზა ერთი ვერსი 320000 მეფის რუბლი ღირდა. Წლის დასაწყისში მეფის ხელისუფლებამ სამშენებლო სამუშაოს დასრულების დაჩქარების განკარგულება გასცა, ვინაიდან ტრანსციმბირული მაგისტრალი ქვეყნის აღმოსავლეთში პოლიტიკური მოვლენების გამო განსაკუთრებით აუცილებელი გახდა. Იმ დროს იაპონიასთან ომი ინიშნებოდა. აღმოსავლეთში სასწრაფოდ ბევრი ტვირთის და ხალხის გადაზიდვა გახდა საჭირო, ამიტომაც ეს გზა ეკონომიკურად და სტრატეგიულად მნიშვნელოვანი იყო. Байкалის წრიული რკინიგზის სამუშაოების 7 წლის შემდეგ 1911 წელს მისი მეორე სარტყლით აღჭურვა დაიწყეს ტრანსციმბირულ მაგისტრალზე შეუფერხებელი მოძრაობისათვის და ასეთი სახით 50-იან წლებამდე იარსება. Რკინიგზაზე ძალიან ბევრი ადამიანი მუშაობდა. Კლდის მოჭრაზე მუშაობდნენ, კლდეს ჭრიდნენ, ჩამოშლა რომ არ მომხდარიყო. Მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ადგილობრივების გარდა უცხოს არავის უშვებდნენ, ირგვლივ სამხედრო ნაწილები იდგა, გვირაბებს იცავდნენ. ანგასოლკაში მშობლიურ ძველ სახლში ალექსეი მთელი ცხოვრება ცხოვრობს. Უკვე მესამე თაობის რკინიგზელია. 15 წელი ადგილობრივ სადგურზე მუშაობდა, ამიტომაც მატანიას საყვერის ხმა გულს უხარებს. Ანგარის სანაპიროს გასწვრივ მიდიოდა, შემდგომ კი ბაიკალის ირგვლივ. Შემდგომ, როდესაც ახალი გზა გაუშვეს 55 წელს, აქ ყველაფერი დაკეტეს. გაშვების დროის ბევრი ფოტო მაქვს, მამაჩემი სურათებს იღებდა ახალგაზრდობაში. Აქ იყო ორი გზა, შემდგომ მეორე გზა საჭიროების არქონის გამო მოაშორეს, ახლა ერთი დარჩა, დადის ქალაქის მახლობლად. Ანგასოლკაში დღემდე იხსენებენ და ყვებიან ერთი არ შემდგარი სახელმწიფო ვიზიტის ამბავს. თავად აშშ-ის პრეზიდენტს ელოდნენ. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, როგორც მეგობრობის სტუმრობა, ეიზენჰაუერი უნდა ჩამოსულიყო ძველ გზაზე. Მაშინ უამრავი მასალები ჩამოიტანეს, ყველაფერს აახლებდნენ, ახალ ქოხებს დგამდნენ, ახალ ღობეებს, რათა როგორც ყოველთვის საჩვენებლად ყოფილიყო. Მაგრამ არ ჩამოვიდა. Სამაგიეროდ ადგილობრივები მადლიერები იყვნენ, ყველაფერი ახალი დადგეს. დიდი მასშტაბური შეკეთება და მით უმეტეს მშენებლობა მას შემდეგ ანგასოლკაში არ ყოფილა. თავად მცხოვრებლებიც შესამჩნევად შემცირდნენ. ალექსეისთან ერთად სამი ეზოღა დარჩა. ასე ვცხოვრობთ, აგერ ჩემი ძაღლი მირბის, მალე ლეკვები ეყოლება, ველოდებით. ესე იგი ცხოვრება გრძელდება. Аба сацава, რა თქმა უნდა, სანამ ცოცხლები ვართ გაგრძელდება, როდესაც არ ვიქნებით მაინც გაგრძელდება. Სანამ სადგურზე დღეში ორჯერ მატარებელი ჩერდება, ანგასოლკაში ცხოვრება გრძელდება. Ამასთან ალექსეის სამშობლო უყვარს, კიდევ სად შეიძლება ეზოდან ბაიკალით თკბობა. სოფელი წყლის და ბანაკის წყალობით არსებობს. Გადამრჩენელი ბანაკის პატრონი ჩვენ თანამგზავრ ლუდმილას ანგასოლკაში ყველა იცნობს და უყვართ. ბავშვთა გამაჯანსაღებელი ბანაკი გახსნა და თავად დასახლებასაც არ ივიწყებს.
Ангас Олкис историс гакетебас вапирепт. Цвели Ангас Олкис. Хвела винцак цхорубда. Эзуэби, адамьянеби сакмианоба убралот истористус унда даутоот, раташ тамо молеб ма ицоднен. Байкалис санапирос, чайкарга Ангас Олка. Ромара Людмила мегобревтан, геологевтан, мтасулелевтан эртат, садгурис гушагис эсэрти шехедуйт мткице сахлески шейцлеба укуалот гамкралихом. Нерпас Эдзахиан, Байкалис Курдгелс, Ушканс. Амитумац кунзулепсац Ушканис куя. Садац ходазе беори Байкалис селапи Нерпа арис. Байкалис цриул ркини гзазе, чуэни гамцилебели Юрий адгилобриви плориса да паунис дидим цоднец агмучна. Титкос хуэлафрис да хуэлас шесахевицис. Мгони принуэлебис энацки айтуиса. Принуэлебис эназе лапарагопт. Диах, хуэластан усауропт. Эс арис гамарида Байкалис кибо, эндемури сахеоба, холод амтбаши бинатропс, самазе мети сахеоба ахцерили, та Байкалис сирме кидев дзалиян бевр уцно браме синахаус. Ахла чаудев. Матареблис мосуламде арсисе бевре дрорчеба, асеро мозда метексмете гурабискен миудивард. Ромлис историяши трагикули мовленебиц арис. Ата схраст хутмеца згуиравши ормузда метертемете самхедро эшелонис. Схраст самузда меерте сатурту матаребелтан шеджахебисас ханзари гачнда. Злиери гацовиз гатуалисинебит тормети вагони да урткл мавали дайцва. Самхедро эшелонши шореули агмусаулетидан уралши демобилизебули джарискацеби мидиоднен. Ормузда хути адамияни цоцхлад дайцва. Дамцробизган оздацхрагар дайцвола. Им дрой сашинели мовленевис мхолот цармодгена шеизлеба. Дхесац титкос гуирабис дидевул тагерш, жеркидев сашинели ханзрис куамлис суми аздис. Эрти дгис шемдек кулау матанияс шеухтит. Чуэни гза мидис боло садгур, порт Байкалискен. Вагонши титкмис аравин арис да карги хедес мкони адгилис дакаоеба шеизлеба. Жеркидев беори самгзавруа, худ саадзе мети. Сагамус Хрискен садгур порт Байкалис толиан бакантан чумат гачерда. Экипажи гасатиот састумроши цавида, садат сабедниерод адгили чуэнтвисац гамо инаха. Симбирши гамит гарит гатенеба замтарши зэдметат экстремалури тавгада савали икнебота. Олга Актиури Калия, пенсионер Саэрто Таргаус. Телис хореба Байкалши гаатара да каргат ахсос изро, родесас ркинигзи садгурзе имдени халхи икором верц гаивлити. Ахла асетирам холод запхоши тухтеба, туристули сезон изрос. Маграм ахла замтриса да пандемии сгаму срули штили ше инишнеба. Родеса чуэни Байкалис цриули ркинигзис мимарт интереси гачнда дзалиан беори туристи чамоида. Тхутмети оцицлес цинатацки практикулат пехзе видекитем гзауро висас. Амур вагонс аусебднен, рогольц касрши кашахи. Олга гавит гуймас пинзлдеба да тауис тана зомиер соплис цхоуреби шесахеб гуйхуеба. Рогор мсахуроб да гемзе механикос матросат, шемдгом ки порчи сацхобзе ико пасухиз мгебели, адгилобрюй культурис сахлис хэмзуанелататски муасро мушаоба. Дасахлеба мцирия, сияхлоэс арц арафери арис, амасан пенсионери вар. Садмиц асасулелад диди сахсреби армакс, холо фотография исети сакмия, исе гитацепс, гауди вар айсис да дайсис гадасагебат, куэбзец да талхис пирол шхепебзец, родисац дрнобайцгеба бучкеби ихинеба.
მისი მშობლები პორცაშენებდნენ, ოლგა კი იქ მუშაობდა. Მაგრამ გასული საუკუნის მანძილზე ბოლო სადგურ პორტბაიკალში ცხოვრება ნაკლებად შეიცვალა. წყალგაყვანილობა და კანალიზაცია დასახლების მცხოვრებლებს თავად გაყავთ. აბანოსა და საშხაპეს მიმართ სირთულია. კეთილმოწყობა ხომ არ გვაქვს. Амитомат схшират исе хтебода, родесац самсахоридан модихар, срулат гаофлили, пирсахот саавигебди да байкалши шевдиоди. Ჩვენი დასახლების ყველაზე კარგი განვითარება რკინიგზით დაიწყო. Რკინიგზამდე აქ შეიძლება ყოფილიყო რაღაც მეთევზეთა მცირე დასახლება. Садац მივდივართ ზუსტად აქ გადიოდა მეორე ხაზი. Მეფის რკინიგზა, ოდესღაც მეფე აშენებდა. Რომლისთვისაც მე დიდად მადლიერი ვარ. Მადლიერი ვარ ჩვენი ბაიკალის წრიული რკინიგზისთვის, იმისთვის, რომ ზუსტად ეს გზა აირჩია. Ოლგას ბაიკალის გადაღება უყვარს. განსაკუთრებით მოწონს წყარო, სადაც დასახლება ცრემლივი სუფთა სასმელს იღებს. Შესანიშნავი წყალია. Ბაიკალზე უფრო სუფთა. გასინჯე. დასახლება წყალს აქედან სვამს. ონკანიდან არა. ონკანიდან არა. წყალს საქვაბედან რადიატორებში გვაწუდიან. Порти калак წარმომქმნელი იყო. Ашинებდა ამსახლებს, საბავშვო ბაღებს, ბაგებს, ყველაფერი პორტ ბაიკალს ეკუთვნოდა. ყველგან ყველაფერს მხარს უჭერდა. Порти დაიშალა და ყველაფერი დაიშალა. Ორთან ერთად ცხოვრება უფრო ადვილი იყო. Პირველ რიგში ყოველ საათში ბორანი დადიოდა. 10 მგზავრობა იყო დღეში. დიდი მიწიდან მოწყვეტილობა საერთოდ ვერ გზნობდით. Ახლა კი ისევ ცხოვრობთ როგორც კუნძულზე. Პორტში ტბა არასოდეს იყინება. ნავსაყუდელიდან სანაპირომდე, სადაც მდებარეობს დასახლება ლისტვიანკა, ერთი ნაბიჯია. მხოლოდ ანგარა უნდა გადაკვეთო, რომელიც თეთრ ღრუბელში მალავს სათავეს. და წინ მიედინება ძლევამოსილი ენისეისკენ, ბაიკალთან დარჩენილების შესაშურად. Ольгас мезобели Ренати დასახლებაში ცნობილი პიროვნებაა. Მრავალი წელი დატვირთვის სამუშაოს ოსტატად მუშაობდა და ყველა გემი ახსოვს არამხოლოდ სახელწოდებით, ასევე საბორტო ნომრებითაც. Ფლოტი დგას. Აქ ასევე ყინული. აქ კი იდგა ცნობილი ყინულმჭრელი ბაიკალი. Ренати ხელმარჯვე ოსტატია, მუდმივად რაღაცით დაკავებულია. კედარისგან ფიგურებს ჭრის, ან ბუნებრივ ქვას თლის. Ахсос ту როგორ გაივლიდა მათ დასახლებას ჩრდილოეთის სატვირთო მარშრუტი, ხოლო პორტი რამდენიმე წლის განმავლობაში ბამის ბაიკალ-ამურის მაგისტრალის მშენებლობას უზრუნველყოფდა. Ახლა კი ძველი მეზღვაურები ნავსაყუდელისკენ ცრემლის გარეშე ვერ იხედებიან. Порти рис харჯზე არსებობს, მას ბორანი დარჩა, რისთვისაც რაიონულ დოტაციას იღებს. Როგორც რკინიგზა, ესეც სახელმწიფო დოტაციაზე მუშაობს. მომგებიანი არ არის. რკინიგზის წლიური შემოსავალი 120 მილიარდია, ხოლო ხარჯი 360 მილიარდი. გაკოტრებულია. Ბორნის საფასურის დოტაციური და იაფი აღმოჩნდა, მხოლოდ 20 რუბლი და ნაპირს შორდებით. ბაიკალის წლიურ რკინიგზაზე მოგზაურობა საბორნე გადასასვლელზე სრულდება. Ромის гаრეშეც დიდ მიწაზე აქედან მოხვედრა შეუძლებელია. პორტბაიკალის ძველებური სახლები სულ უფრო მცირდება, ხოლო ტბა უზარმაზარია. დასახლება ლისტვიანკამდე მცირე მანძილი კი არის, მაგრამ გონია რომ დასახლება, რომელიც ახლახან დავტოვეთ, არის თუნდაც ლამაზი, მაგრამ დედამიწის კიდე. Санам ძველ ბაიკალის წრიულ რკინიგზაზე ბორბლები გუგუნებს და ძველი ბორანი რკინის ბაგირებით ჭრიალებს. უდიდესი ტბის სამხრეთ-დასავლეთის სანაპიროზე ცხოვრება გრძელდება. ხოლო ამ ლამაზ ადგილას მცხოვრები ადამიანები დიდი ქვეყნისგან სრულად მოწყვეტილად თავს არ გრძნობენ.